მოგესალმებით მეგობრებო, ვინც მწერთ და მეკითხებით რაიმე სახის ნეგატივს ვახორციელებ თუ არა? არა და ტყუილად იღლით თავს, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მესიჯი შემოდის ხოლმე იმასთან დაკავშირებით, ვაკეთებ თუ არა რაიმე სახის ნეგატივს და ყველას ერთდროულად ამ ვიდეოთი მინდა რომ ამომწურავად გიპასუხოთ, რომ არა, არც გავაკეთებ და არც გამიკეთებია და არც ვაკეთებ. თუნდაც იმიტომ რომ ჩემს კარმულ ვალდებულებებს, თუნდაც იმიტომ რომ ნუ ძალიან ცუდად დამჩნდება და მერე მეორე არც მიღირს რომ ნებისმიერი სიტუაცია თუნდაც რაღაცა არაბუნებრივად მიიზიდო. ამიტომ არა, არანაირად არ ვემხრობი მე ნეგატივს, ეგრეთ წოდებულ ჯადოსს, შესაბამისად ნუ მეკითხებით ტყუილ უბრალოდ. მე მხოლოდ და მხოლოდ ადამიანებს ვეხმარები ამ ნეგატივის მოხსნაში პროფესიონალურად. შესაბამისად, ვინმეს თუ გსურთ ნეგატივის მოხსნა და ენერგიის სრული გაწმენდა, სრული წმენდის პაკეტის გაწმენდა, ღირს 50%-იანი ფასდაკლებით ახლა ჩემთან. და ასევე ფასდაკლება 1-დან 10 აგვისტოს ჩათვლით, ასევე არის სრული 50%-იანი ფასდაკლებით. ამიტომ აი ამ ორ პაკეტზე მაქვს ფასდაკლება, ამიტომ ვინმეს თუ გსურთ კონსულტაცია ან ენერგიის წმენდა, იმიტომ რომ ის ადამიანებს დავეხმარე, რომ ენერგია გაეწმინდათ, მობრძანდით და დამიკავშირდეთ პირად შეტყობინებებში, რადგან ჩაგწეროთ. საჯარო გაშლა კი იყოს სახელწოდებით თუ რას გიმზადებს სამყარო ახლა შენ? რას გიმზადებს სამყარო? სამყარო გიმზადებს იმას, რომ აი ძალიან დიდხნიანი ომიდან გამოდიხარ, ძალიან დიდხნიანი ტანჯვისგან იხსნები და რაღაცნაირად საკუთარ თავთან ძალიან დიდ თავისუფლებაში შედიხარ. მაგრამ ეს თავისუფლება მხოლოდ შენი თავისუფლება არ არის. შენს გარშემო ამყოფებს ძალიან დიდ ენერგიაში ამყოფებს, სადაც ხო ძალიან დიდ ენერგიებს მიიღებენ ისინი და საკუთარ თავში ძალიან ძალიან დიდ ემოციურ სიცარიელეს დაამარცხებ. და მიხვდები, რომ ირგვლივ არიან ადამიანები, რომლებთანაც შეგიძლია საუბარი, რომლებთანაც შეგიძლია გახსნა და კომუნიკაცია. ამავდროულად თითქოს მესიჯია შენთვის ის, რომ ძალიან მალე გაიგებ შენი ან შენი ძვირფასი ადამიანის ფეხმძიმობის ამბავს და ამაზე იქნება ძალიან დიდი ორომტრიალი სიხარულის და დაელოდე მოვლენათა განვითარებას, რადგან შენი ცხოვრების ძალიან მნიშვნელოვანი წლები იწყება და ოჯახს ქმნი იმ ადამიანთან, ვინც მთელი გულით გიყვარს. მადლობა ყურადღებისთვის.